ლგბტ ადამიანების მდგომარეობა საქართველოში არის განსაკუთრებით მძიმე. ჩვენზე ძალადობენ ქუჩაში, სახლებში, გვიზღუდავენ შეკრების და მანიფესტაციის უფლებას და სახელმწიფო უკვე წლებია ეფექტურად ვერ აგვარებს აღნიშნულ პრობლემას. თქვენ საკანონმდებლო ორგანოში მოხვედრის შემთხვევაში რამდენად, ანუ რა კონკრეტულ ზომებს მიიღებდით უფლებრივი თანასწორობის მისაღწევად? ჩვენ გვაქვს კონსტიტუციაში ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი. ეს არის კანონის წინაშე თანასწორობა, რომ ყველა თანასწორია და დისკრიმინაციის აკრძალვის შესახებ კანონი. აი ამას ჭირდება დაცვა. პარლამენტმა, როგორც მაკონტროლებელმა ორგანომ, უნდა გააძლიეროს კონტროლი, რომ თანასწორობის იდეა იყოს დაცული. დეპუტატს აქვს ორი მნიშვნელოვანი ბერკეტი. ერთი ეს არის კანონის გასწორება და სადაც ეს არის საჭირო, აქ რა თქმა უნდა ვიქნები აქტიური და მეორე ეს არის ზედამხედველობის გაწევა აღმასრულებელ ხელისუფლებაზე. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ირღვევა ადამიანების უფლებები და თემს აქვს ძალიან მოწყალი მდგომარეობა საქართველოში. აქ პარლამენტმა ეფექტურად განახორციელოს თავისი საზედამხედველო ფუნქცია და აღმასრულებელ ხელისუფლებას მოსთხოვოს ეფექტურად დაიცვას მათი უსაფრთხოებაც, სიცოცხლეც და თანასწორობის უფლებაც.